Ომელი ორგანიზაციიდან ხარ? არანაირი ორგანიზაციიდან არა. აბა რატო დაგარ? ეს რა რა? არაფერი კაცო, ეწინააღმდეგები რუსებს, პროსტა აივებია ხალხი. აგ. პირველი არ ხადარი. იო. ჩვენ რატო უჭერს ხოლმე? რა უნდა ხოლმე? Алло, ისარ მოგწი. ადი, ადი. ხელი. ბიჭო, ანუ ტრებიშან. სენ სადღა მიდიხარ? გამი ბიჭო იქ. ვერ მოგწი. აი, ან გაი. გამო, გამო, აკი. აი, ბიჭო. ოი, გაი. აი. არდა დაბი ჟურნალო გავიღებ აბი აკი აურაკა იყო თენსი რაში დაო ბევრი სამი დაიჭი ჟურნალი გამოვიდე გამოვიდე შენი გაიყონ ჟურნალი რაში ვიცი რაში მოიტო ჩემი შევ ეწერებაზე დაი დაწყნალ მოდაი გარავინ არ გადაგებას უკვე ხელს შეგუშე. აი ამ ჩვენ გარდა ყველა რა ხერ ამავე. აუ დავკარგე. ნიშა, всё, გამოდით ახლა ახეთ ყველა. რაშკია? აი ვინ მიწავს? ორივე ორივე. აი ორივე აი ბიჭო რა დღეში? რა ფიქრი? ელა, ელა. მოვარდე პუტი. ელა, ელა იქ. მოვაშო, დავაი, დავაი. მოვაშო, მოკიდი ამას. მოკიდი. მოკიდი. გამოვიში. ისეკინე, ეს. ჯვარი, ჯვარი, ჯვარი. ჯვარი, წაიყვან. ჯვარი! წაიყვან. ჯვარი! ანუ მე გაჩამივარ. ხო, ანუ აი ნახავ, ნახავ. არ დაიწარგე, ვარ. ჩემს ხელს გაუშვიშე. რატო მაკავე? ნი! დამიშვინე. ბიჭო, ჟურნალისტები გაიწი. გაიწი. ჩემი ქვეყნის მომხრე. რა და რატომ არ ყავს?